მოგესალმებით, მე გახლავართ ნინო კუტალაძე, კლინიკა კარაბს მედლაინის დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩვენი კლინიკა შეარჩიეთ თქვენი მომავალი პროფესიული საქმიანობის გაგრძელებისათვის. 1998 წელს დაარსდა კარაბს მედლაინი, თავიდან მხოლოდ მცირე პროფილით საქმიანობდა, თუმცა 2005 წლიდან კარაბს მედლაინს მრავალფუნქციური კლინიკის სტატუსი მიენიჭა. 2020 წლიდან გაიხსნა კლინიკა კარაბს მედლაინის მეორე ფილიალი, რომელიც ვაკეში მდებარეობს და კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახადა ჩვენი სერვისები. გუნდი, რომელიც კარაბსში მოღვაწეობს, ძალიან აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა მიმართულებებში და ვცდილობთ, რომ მოვიცვათ ყველა ის სერვისი, რომელიც დღეს ძალიან აქტუალურია სფეროში და ასევე დავნერგოთ უნიკალური პროფესიები, უნიკალური მიმართულებები და განვავითაროთ ქვეყანაში მაღალი ხარისხის მომსახურება. ჩვენი მთავარი ღირებულებაა უსაფრთხო გარემოს შექმნა, მაღალკვალიფიციური მიდგომა, თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ახალი სერვისების დანერგვა და განვითარება. ასევე მნიშვნელოვანია გუნდური მუშაობა და ვართ მაქსიმალურად ორიენტირებული პაციენტების უსაფრთხო გარემოს შექმნაზე. რაც შეეხება თანამშრომლების მიმართ, ყოველთვის უზრუნველყოფთ მათ გადამზადებას, სწავლებას და განვითარებას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს გუნდში შემოერთებისათვის და წარმატებებს გისურვებთ.